შავხვრელებს რომ ნივთიერებათა შთანთქმა წარმოუდგენელი სიჩქარით შეუძლიათ. ეს უკვე ყველამ ძალიან კარგად ვიცით. თუმცა თუ კარგად დავფიქრდებით, რა მასშტაბზეა საუბარი, ჩვენი მონებისთვის ნამდვილი ფოიერვერკი იქნება. ბერენიკეს თმების თანავარსკვლავედის მიმართულებით, მილიარდი სინათლის წლის მანძილზე, გალაქტიკა PG-211+143 მდებარეობს, რომელიც თავის ელვარებას ცენტრალურ ზემასეულ შავხვრელს უნდა უმატლოდეს. მასში მატერია 100,000 კილომეტრ/წამის სიჩქარით ჩაედინება, ანუ სინათლის სიჩქარის 30%-ით. ეს გაზი სპირალურად არ მიემართება ხვრელისკენ, არამედ ფაქტობრივად პირდაპირ ხაზზე გადაადგილდება ამ ხვრელის ზომის მანძილიდან. ეს კი მეცნიერების განცხადებით წარმოუდგენელი ტრაექტორია და სიჩქარია მატერიის ნებისმიერი ფორმისთვის. ერთ-ერთი შორეული კვაზარიდან 3C186 ზემასეული შავი ხვრელი გარბის. კვაზარიდან გაზისა და მტვრის ღრუბელი 7.6 მილიონ კილომეტრ/საათის სიჩქარით გადაადგილდება. ასე, დედამიწიდან მთვარემდე მისვლა 3 წუთში იქნებოდა შესაძლებელი. ასტრონომთა აზრით, ასეთი გაქცევის მიზეზი გრავიტაციული ტალღები არის, გაჩენილი ორი ზემასიური შავი ხვრელის შერწყმით. ამის შედეგად გაჩენილი დარტყმითი ტალღის სიმძლავრე 100 მილიონი ზიახლის ერთდროულ აფეთქებას უტოლდება, რამაც ფაქტობრივად ზემასიური ხვრელი თავისი ადგილიდან ამოაგდო. დიდი მოძმეების გაკვირვა ცოტა უცნაურად ჟღერს. ახსნით, მეცნიერებმა შავი ხვრელების შერწყმით გაჩენილი გრავიტაციული ტალღები უკვე რამდენჯერმე დაარეგისტრირეს, რომელთა შორისაც ერთი საინტერესო შემთხვევა დაფიქსირდა. სავარაუდო 10-15 მზის მასის ნაცვლად ორი შერწყმული შავი ხვრელის მასა 20 მზისას აჭარბებდა. დაგროვებულ მონაცემებზე დაყრდნობით, ასტროფიზიკოსებმა დაასკვნეს, რომ მასის მატება ამ ორმა გალაქტიკის ცენტრთანვე მდებარე უფრო მასიური ხვრელისგან მატერიის მოპარვით მოახერხეს. შავხვრელებად გადაქცევამდე ეს ორი ქურდი მასიურ ვარსკვლავებს წარმოადგენდნენ. ვარსკვლავური ევოლუციის გზაზე ისინი კოლაფსირდნენ, ანუ ზე ახლა დაენცნენ, შავხვრელებად გადაიქცნენ და გალაქტიკის ცენტრისკენ გადაადგილდნენ, ზემასიურ შავხვრელთან ახლოს. ამ ორმა ციცქნამ გიგანტს მატერიის ნაწილი მოპარეს და თავიანთი მასა სამჯერ გაზარდეს, სანამ ერთ ხვრელად გაერთიანდებოდნენ. ასტრონომთა აზრით, შავი ხვრელის მასის განმსაზღვრელი ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი მისივე მაგნიტური ველიც უნდა იყოს. დედამიწიდან 600 მილიონი სინათლის წლის მანძილზე მდებარე გალაქტიკა გედი A ვარსკვლავის ცენტრში მეცნიერებმა ძალიან ძლიერი მაგნიტური ველი აღმოაჩინეს. თანავარსკვლავედის ყველაზე ძლიერი რადიოწყარო გედი A ვარსკვლავის ზემასიური შავი ხვრელის ძლიერი მაგნიტური ველი ახლოს სივრცეში არსებულ მატერიას ხვრელისტორისკენ